ინდოეთმა გრძელ რადიუსიანი მოქმედების რაკეტა წარმატებით გამოსცა და აგნიხუთს ბირთვული საბრძოლო მასალის გადატანა 5000 კილომეტრზე მეტ მანძილზე შეუძლია. მას შეუძლია ჩინეთის ისეთ ქალაქებს მიწვდეს, როგორიცაა შანხაი და პეკინი. რაკეტის მოქმედების ზონაში ხვდება ევროპის დიდი ნაწილიც. ანალიტიკოსების აზრით, ამ ტიპის რაკეტა ინდოეთის ბირთვული ფარის საფუძველი იქნება, რომელიც რეგიონის ორ მთავარ ძალას, ინდოეთსა და ჩინეთს შორის ბალანს გაამყარებს. ინდოეთის საკუთარ წყალქვეშა ატომურ ფლოტსაც აშენებს.